მონღოლო რუხი, საშოუ და ბური, ღორია თვალის გუგა და ბუგულუ ველების, და უგეშელი ნადერის ბოღმა, შუბლი მღუშული, და ბორგილ ნაღველის ჩემი სამშობლოა. სისხლი აინთება ჩვენი ავიცეცხლით, თესლი გახურდება უცხოის ნდომით, ნისლი გადაუარს ელამურ თვალებს, სუნთქვა დაგუდდება ამწვარის სურნელით, და პირ მოკლულნი ვართ მაშინ მარტო საფეთქელი. ავარდებიან თვლემარე ბუნაგები, შეშლილი ნადირები ცხენებს მოახტებით, სისხლს გამოუშვებთ, თან ჩათქმას ჩავაწვეთებთ, და გამსკდარ ველებს ცეცხლად მოვედებით, გრიგალი თავწაჭრილი. არ არის შეჩერება, არ არის მოსვენება, არ არის ნაპირი, რომ არ გადავთელოთ, არ არის უფსკრული, რომ არ გადავლახოთ, თუ ვერ გადავლახეთ, გადავიჩეხებით და მთვრალი ვებ. ხივჩაღეთ სიყო, ქალი მოვიტაცე, ცხენზე შემოვიგდე დედალე ავაზა, ტანი და ყურსული გავშხვარ თეუნაგირზე, თეთრი თეძუების ვიხილი გახელება, ხტოდე ნატეხილი ავხორც სიმუხლე, და თვითონ ნადირი გავხდი მე ნადირი, კოცნა კბენაი, ალერსი დანა, მუცელი გაზნექილი პირით გადავღადრე, და მარჯვენა პრალიდან ქალი გაფატრული ვესროლე მდინარეს, ტუჩები სისხლიან ფაფარზე ავიწმით, სიგიჟის წვეთი ცხენს მოხვდა საფეთქელში, ცეცხლი წაეკიდა უნალო ფლოქებში და თითქო დაკოდილი გავარდა ჯიხვით. მე სისხლის სყივილი მოხუჟულ სივრცეებს მათრახად გადავყარ, ეს იყო ივჩაღიც ვეფხების თვეში.